ბოლო ერთი კვირის ყველაზე მოთხოვნადი მედიკამენტების სახელწოდებებს და ფასებს გაგაცნობთ. მაშაცი ავერსი დაუწყოთ, სადაც ერთი კვირის წინ იმოდიუმის 2 გრამიანი 20 აბის საწყისმა ფასმა 16 ლარი შეადგინა, ხოლო ფასდაკლებულის 10 ლარი და 57 თეთრი. ერთეულის ღირებულება კი 52 თეთრი იყო. აუგმენტინი ეს 1 გრამიანი 14 აბის საწყისი ღირებულება 29 ლარი იყო, ფასდაკლებულის ფასმა 18 ლარი და 90 თეთრი შეადგინა, ხოლო ერთეულის ღირებულება ლარი და 35 თეთრი იყო. ტრიპლიქსამის 10 მილიგრამიანი საწყისი ფასი 69 ლარი იყო, ფასდაკლებულის 41 ლარი და 25 თეთრი, ხოლო ერთეულის ღირებულება მლარი და 28 თეთრი შეადგინა. ავერში მოთხოვნადი იყო ნიმესილიც, რომლის 100 მილიგრამიანი 30 აბის საწყისი ფასი 22 ლარი იყო, ფასდაკლებულის 14 ლარი, ხოლო ერთეულის 47 თეთრი. რაც შეეხება იმპექსის საავთიაქო ქსელს და მასში მოქმედ ფასებს, გასულ კვირას RP+ 100 მილიგრამიანი 30 ცალი საწყისმა ღირებულებამ 41 ლარი და 95 თეთრი შეადგინა, ფასდაკლებულის 27 ლარი და 27 თეთრი. ასფორმინის 1000 მილიგრამიანი 100 ცალის აბის საწყისი ღირებულება 33 ლარი და 85 თეთრი იყო, ხოლო ფასდაკლებულის 22 ლარი. ასევე გასულ კვირას იმპექსში მოთხოვნადი იყო იმოდიუმის კაფსულებიც, რომლის 2 მილიგრამიანი 20 ცალის საწყისმა ფასმა 16 ლარი შეადგინა, ხოლო ფასდაკლებულის 10 ლარი და 47 თეთრი. PSP-ში მოთხოვნად მედიკამენტებს შორის წინა კვირას დუფალაკის სიროფი მოხდა, რომლის 667 მილიგრამიანი საწყისი ფასი 40 ლარი და 35 თეთრი იყო, ხოლო სააქციო ფასმა 26 ლარი შეადგინა. მოთხოვნად მედიკამენტებს შორის მოხდა გლუკოფაჟის აბებით, რომლის 500 მილიგრამიანი 60 აბის საწყისი ღირებულება 17 ლარი და 10 თეთრი იყო, ხოლო ფასდაკლებულის ფასმა 11 ლარი და 67 თეთრი შეადგინა, ერთეულის ღირებულება კი 19 თეთრი იყო. GPC-ში ერთი კვირის წინ მოთხოვნად მედიკამენტებს შორის დეტრალექსი მოხდა, მისმა 900 100 მილიგრამიანმა 30 აბის ღირებულებამ 64 ლარი და 20 თეთრი შეადგინა, ხოლო ერთეულის ფასმა 2 ლარი და 14 თეთრი. ვანსიარე დუოს 100 მილიგრამიანი 30 აბის ღირებულება 95 ლარი და 50 თეთრი იყო, ხოლო ერთეულის 3 ლარი და 18 თეთრი. ერიუსის 5 მილიგრამიანი 10 აბის ფასმა 16 ლარი და 85 თეთრი შეადგინა, ხოლო ერთეულის ღირებულება ლარი და 79 თეთრი იყო. საუბრის ბოლოს კი შეგახსენებთ, რომ ყველა ჩამოთვლილ სააფთიაქო ქსელში ფასდაკლების დღეების სამშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს მოქმედებს ასევე ფასის კლება თითოეულ აფთიაქში ფასდაკლების სპეციალური ბარათების მეშვეობით და შესაძლებელია.